საკრებულოს თავმჯდომარე დავით მაღლაკელიძე, დეპუტატები და მერის წარმომადგენლები რუსთავში კომპანია სოკარ ჯორჯიას რუსთავის ფილიალის ხელმძღვანელებს შეხვდნენ. მხარეებმა შეხვედრაზე გაზმომარაგების საკითხთან დაკავშირებულ პრობლემებზე ისაუბრეს და კომპანიის წარმომადგენლებისგან სამომავლო გეგმებზე ინფორმაცია მიიღეს. დეტალები ეკა კუდარავას სიუჟეტში. საკრებულოს წევრებმა და კომპანიის რუსთავის ფილიალის ხელმძღვანელებმა დავით მაღლაკელიძის თხოვნით შეხვედრის დაწყებამდე წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს რუსთავში ორი დღის წინ გარდაცვლილი გაბელაიების ოჯახის წევრების ხსოვნას. საკრებულოს თავმჯდომარემ კომპანიას, რომელიც ქალაქის გაზმომარაგებას უზრუნველყოფს, აღნიშნული ფაქტების აღმოსაფრელად პრევენციული ზომების გატარება სთხოვა. მე პირველი რიგში წუხარება მინდა გამოთქვა იმ ოჯახთან დაკავშირებით, რომელიც მე-11 მიკრორაიონში ამ ტრაგედიით დასრულდა. ძალიან ცუდია ეს ფაქტი. შესაბამისად, ჩვენ მანამდეც პრინციპში დაგეგმილი ჰქონდა აღნიშნული შეხვედრა კომპანიის ხელმძღვანელობასთან. გამოიკვეთა გარკვეული პრიორიტეტები ამ კუთხით. მე მინდა თამამად მოსახლეობას უთხრა, რადგან მე მათგან მივიღე უკვე დასტური იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად, როდესაც ტემპერატურის შეკუმშვის კოეფიციენტი, რომელიც მოეხსნა მოსახლეობას წლების წინ უკანონოდ იხდიდნენ ეს ადამიანები, ამის შემდეგ უკვე განხორციელდება ამ მრიცხველების, ახალი მრიცხველების დამონტაჟება, სადაც აღრიცხული იქნება ტემპერატურის შეკუმშვის კოეფიციენტი და მოსახლეობას ეს დაუყენდება უფასოდ. მათგან მივიღეთ პასუხი, რომ გაზის შეწყვეტის უფლება არ აქვთ, უბრალოდ თვითონ გამათბობლამდე მიმავალ მილს ჩაუხსნიან, კონკრეტულად გამათბობელთან წყდება გაზის მიწოდება, მაგრამ საერთო ჯამში სახლში მიწოდება, კონკრეტულად ბინაში მიწოდებას არ აქვთ უფლება, რომ შეუწყვიტონ. ჩვენ დავსვით ამის საკითხი, ეს საკითხი დავსვით და გვინდა, რომ ალბათ ვიმსჯელებთ საკრებულო და მივმართავთ სემექს, რათა მათ აღჭურონ ამ უფლებამოსილებით. როგორც სოკარ ჯორჯიას წარმომადგენლები ამბობენ, კომპანია მოსახლეობის კონტროლს ეტაპობრივად ახორციელებს. თანამშრომლები დარღვევის აღმოჩენისას სპეციალურ აქტს ადგენენ და აბონენტს მიუთითებენ იმ საფრთხეებზე, რომელიც არასწორად დამონტაჟებული ტექნიკის გამო შეიძლება შეექმნათ. თუმცა, როგორც შეხვედრიდან გაირკვა, კომპანია ურჩმომხმარებლებზე სადამსჯელო ღონისძიებებს ვერ ახორციელებს. რაც რუსთავში შემთხვევები მოხდა, ეს უბედური შემთხვევები, შარშანაც იყო რამდენიმე 2-3 შემთხვევა, გაზის გაჟონვით თითქმის არც ერთი ადამიანი არ გარდაცვლილა. იყო რაღაც პატარა ხანძარი, აფეთქება, მაგრამ რუსთავში მსხვერპლი არ ყოფილა. მსხვერპლი ძირითადად არის CO2, ანუ არასწორად დამონტაჟებული გაზგამათბობლები და წყალგამოცხელებლები. ჩვენი თანამშრომლები ხსნიან გაზის მიწოდებას, უწყვეტავენ იმ დანადგარებს, რომელიც არ შეესაბამება ექსპლუატაციის ნორმებს, მაგრამ მოსახლეობა ისევ ჩვენი გამოსვლის თანავე თვითნებურად ისევ აერთებს და ხმარობენ, რაც იწვევს აი ესეთ ფატალურ შედეგებს. სამწუხაროდ, ჩვენ სხვა ჯერჯერობით ბერკეტები არ გაგვაჩნია. სოკარ ჯორჯიას წარმომადგენლების თქმით, კომპანიის თანამშრომლები აბონენტებს საჭიროების შემთხვევაში გამათბობლების გამართულ მუშაობას ადგილზე უფასოდ შეუმოწმებენ.